გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაგძე და მე ივანე ბაკურაძე ვართ. მოგესალმებით. დღეს გადაცემაში საკმაოდ დატვირთული და მრავალფეროვანი საკითხები გვექნება: ავარიული სახლები ბათუმში, კორონავირუსთან დაკავშირებით ხშირად დასმული კითხვები და პასუხები ექიმისგან, ვიდეო ამბები თემაზე ვაქცინა გვიცავს, ასევე ნათია ქარჩილაძის სათქმელი პოლიციური ძალადობის სისტემაზე და ბოლოს ვითარება უკრაინაში. შემდეგ 45 წუთს სწორედ ამ ჰეშტეგებს დავთმობთ. აქვე გეტყვით, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და მოსაზრებების გაზიარება გადაცემის Facebook გვერდზე შეგიძლიათ. ასე რომ დარჩით ჩვენთან ერთად, იაქტიურად გაცემის Facebook გვერდზე, ახლა კი გაგაცნობთ პირველ ჰეშტეგს. ბათუმში 8 ოქტომბრის ტრაგედიის შემდეგ ავარიული სახლების მოსახლეებმა უფრო აქტიურად დაიწყეს საუბარი მათი რეალობისა და საფრთხის შემცველი გარემო პირობების შესახებ. ზოგადი მონაცემებით, ბათუმში 140-ზე მეტი საცხოვრებელი სახლი და კორპუსია ავარიულ მდგომარეობაში, დაახლოებით 1400-ზე მეტი ოჯახი ცხოვრობს საფრთხის შემცველ გარემოში. ავარიულ სახლებში მაცხოვრებელთა უსაფრთხოების საკითხი კვლავ საყურადღებო გახდა მას შემდეგ, რაც საქართველოში 6.2 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა მოხდა და რიგ სახლებში ცხოვრების საფრთხე კიდევ უფრო გაიზარდა. ასეთია მაგალითად ბათუმში მაიაკოვსკის 55-24 ნომერში მდებარე კორპუსი. სწორედ ამ კორპუსზე და კიდევ სხვა სახლებზე, სადაც მოქალაქეები თავს უსაფრთხოდ არ გრძნობენ, ჩვენ სამი თვის წინ მოამზადეთ სიუჟეტი. ახლა კი კვლავ დავბრუნდით მისამართებზე იმის გასაგებად, თუ რამდენად დაინტერესდა შესაბამისი უწყება მათი რეალობით და როგორ შეიცვალა მათი ყოფა ბოლო თვეების განმავლობაში. საქართველოში 13 თებერვალს 6.2 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა მოხდა, რომლის ეპიცენტრი სოფელი სამება გახდათ. ბიძგები იგრძნობოდა ბათუმშიც. მიწისძვრით გამოწვეული მღელვარება განსაკუთრებით მძაფრი იყო იმ მოქალაქეებში, რომლებიც ავარიულ და საცხოვრებლად გამოუსადაგერ სახლში ცხოვრობენ. რამდენიმე ასეთი მისამართი ბათუმში მარტივად მოიძებნება. 14 ოქტომბერს ჩვენ მოამზადეთ რეპორტაჟი ფიროსმანის პირველ ნომერსა და მაიაკოვსკის 55 ნომერში მდებარე ავარიული შენობების შესახებ. აქ მაცხოვრებელთა ემოციური მდგომარეობა მაშინაც მძიმე იყო, თუმცა მიწისძვრის შემდეგ კიდევ უფრო მეტად დამძიმდა. ვიცოდი, რომ განმეორებითი ბიძგები უნდა ყოფილიყო და ველოდებოდი ვერ დავიძინე მთელი ღამე, რომ არაფერი არ მოხდეს. მე კი ღმერთს მადლობა მშვიდობიანად გაიარა იმ ღამემ, თუმცა რა თქმა უნდა, მისახედი ამ შენობას, ამ კორპუსს არ ჭირდება მიწისძვრა. თავისი ცივა აქ ბათქაში და ამ ორ თებერვალს ჩამოცვივდა ცოტა ჭერიდან ბათქაში და რა თქმა უნდა შემეშინდა. არ ვიცი, დარწმუნებული არა ვარ, ამოყვება იმ ბათქაში, ეძება მთელი ჭერი ჩამოინგრეს და მიუმართე გამგეობას, მოვიდნენ მერიიდან, მითხრეს, რომ თუ გრძნობთ საშიშროებას და გეშინიათ, შეგვიძლია გაგიყვანოთ უსაფრთხოდ, ქირით გაგიყვანთო, მაგრამ მხოლოდ მე არ დავთანხმდი გასვლას, იმიტომ რომ მთლიანად კორპუსი ავარიული და როგორც ჩემი მეზობლები შევთანხმდებით მერიასთან, ერთობლივად გავალთ აქედან. საცხოვრებელი პირობები აქ არის ძალიან საშინელება. ეს იყო საერთო ტიპის საცხოვრებელი, საერთო საპირფარეშო. აბაზანო არ აქვს ამ სახლს და ეს არის ძველი სამხედრო ესა ყაზარმა და გამოუსადაგარი საცხოვრებლად, რა ვიცი, მხოლოდ 10 ოჯახი ვართ და არ იქნება მგონი პრობლემა, რომ დაგვაკმაყოფილონ და ნორმალურ პირობებში რომ გადავიდეთ. მისაღები იქნება, რა თქმა უნდა, პირდაპირ საბინაო ფონდიდან გამოგვიყოს მერი ამბინები და შევთანხმდეთ ამაზე. ფიროსმანის პირველი ნომრის მოპირდაპირედ ერთ დროს სამხედრო ყაზარმისთვის განკუთვნილი კიდევ ერთი შენობა დგას, რომლის მაცხოვრებელთა ვითარება ზემოთ აღნიშნული სიდენტურია: გაჩენილი ბზარები, დაცვენილი ბათქაში და შესაკეთებელი სახურავი, რომელიც მიწისძვრამ კიდევ უფრო ცუდ მდგომარეობაში ჩააყენა. შენებლობის და ამ სახლის მერე თლა დაიძირა ყველაფერი. ვერაფერს ვერ ვაკეთებთ აბსოლუტურად. სადაცაც ჩამოგვემხოვა თავზე. საარჩევნოდ მოვლენ დაპირებები, გავლიან წავლიან. არავინ არ ყურადღებას არ გვაქცევს. ახლა მიწისძვრაზე შეკარიკა ყოლა შეგვაქანა და ჩამოცვივდა რა, მე თუ ნატეხები იყო თუ რაც იყო, ისა რა ქვია, დაცვივდა ყველაფერი. მე ახლა რამდენი 29 წელი აქ ვარ, სულ რაც მახსოვს აღებაში იყო, აღებაში. ახლა ეს ინვესტორები მოდიან თუ მიდიან, ჯერ თვალით ვინმე არ მინახია, მაგრამ ეს დიდი სახლი რო აშენდა აქა, ამან თლად გააფუჭა საქმე, იმიტომ რომ
ჩვენც ახლა სამი ბინა აქვს დარჩენილი, ესეც ასაღებია, რა თქმა უნდა. რატო უნდა ჩავრჩეთ ახლა ეს, რომ ვერც რემონტსაც ვერ ვაკეთებ. Რაღაცა კოსმეტიკა გაუკეთო, ვერა, ვერაფერს ვერ ვაკეთებ. მე რეალში რო ვიყავი არქიტექტო, რო ვაჩვენე ამ ხელა სახლის ფონზე კომპიუტერში უყურა, აი ზუსტად ეს მინდა რომ არამოჭრათ. და მე მეკითხება სადღაც ეს სახლი ბათუმშიო. თუ ახლა ბათუმი არ იცის და სადღაც ეს სახლი არ იცის, მე შვილო ახლა ნერვების მოშლის თავი არ მქონდა და ავდექი და გამოვედი. შიგნითაც ავარიულია ყველა ოთახი, დაბზარულია, დახეთქილია აბსოლუტურად, ცვივა ისინი, რა ქვია, ბათქაში ყველაფერი მოდის და დაბლა, როცა აი ახლა რო შეგვაზანზა და თლა ჩამევიდა ყველაფერი, ამე თუ ნატეხები ყო გამოცვივდა ყველაფერი. მოლოდინი რა გითხრა, იცი რამდენჯერ ჩავწერე თქვენსავით, მოდიან ვიწერებით, მაგრამ კაცი შვილი არ მოდის, ან რატო პროტესტ გამოხატავთ, ან რატო ილანძღებთ ვით ან რა არაფერს აბსოლუტურად. მაიაკოვსკის ქუჩის 55 ნომერში კიდევ ერთი ავარიული სახლი დგას. მიწისძვრის ღამე მობინადრეებმა ეზოში გაატარეს. მერიამ ისინი რამდენიმე დღით სასტუმროში გადაიყვანა. მოსახლეები ალტერნატიულ ფარჩში გადასვლას წლებია ელოდებიან. თუმცა გასახლებასთან დაკავშირებული კონკრეტული თარიღი კვლავ უნდოვანია. ციშისგან აბდეგი და სანამ ჩემიწვით, სანამ კიდევ აი არ დაინგრა, სანამ დროი კი გევიდა, მაგრამ მაინც შიშისგან ჩამევედი თქვენ. მთელი სახლი ქვეით ვიყავით. მთელი სახლი გამწარებულია. აი ინგრევა. უკვე მეექვსე წელია იმაშია, წითელ ზონაში, მაგრამ კაციშვილი ყურადღებას არ გვაქცევს. მაგი ბევრამე გპირდებიან, მაგრამ მე კაციშვილი რამას არ აკეთებს. ეგერ ზეით ვაფშე გახსნილია. ვაფშე, უკვე მაგა ჩვენ არ ხედავდი და ახლა უყურე, ვაფშე თითიგი არა, ხელი შედის მგონია, ახლა შორიდან ჯან. ასე 11-ის ნახევარი იყო მოხდა მიწისძვრა. 4 შვილი მყავს. ძალიან ემოციებში ჩავარდა ბავშვები. ჩამოვედით ნელა-ნელა ძირში, ასე იგი ძალიან მასში იყო, მანდრაში იყო, ხალხი ჩამოსული იყო ყველა. თქვენ თვითონ ამჩნევთ, რომ ძალიან ზარები აქვს სახლს. თან ავარიული სახლია და უფრო შეგვეშინდა და ძალიან დაძაბული ვიყავით. სამხარაულის დასკვნა გვაქვს, რა თქმა უნდა. ესე იგი ამ სახლში არის ცხოვრება, ავარიული სახლია. ეს 6-7 წელი არის ეს ამბავი, ძალიან დახეთქილია ეს სახლი და არის ცხოვრება. შიშის ქვეშ ცხოვრობ ფაქტიურად. 16 თებერვლის ღამით ისინი კიდევ ერთხელ შეიკრიბნენ სახლის ეზოში. თუმცა მოლოდინი ამჯერადაც გაუცხრდათ. დარჩენილი კითხვები კი ისევ პასუხს გაუცემელია. დღეს ვისემ ერთთან მქონდა შეხვედრა და დაგუშეკვირდნენ რომ გადაგვიყვანდნენ ქირით, მაგრამ სამწუხაროდ დღეს უარი გვითხრეს. რა იყო მოტივაცია? უარი რატომ? მოტივაცია იყო რომ ანუ იურიდულად ვერანაირად ვერ გავამართლებდო, იმიტომ რომ ჩვენ ანუ გამაგდების თანხა რომელიც გამოვყევითო და ანუ გადაერიცხა ინვესტორსო და ინვესტორმა არ შეასრულა პირობებიო, ანუ აქედან გამომდინარეო ჩვენ არ აგვაქვსო უფლებაო რომ თქვენ გაგიყვანოთო რა? მაგრამ აი ხა მედის ანაბერა არის ხალხი დარჩენილი. მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით ქალაქ ბათუმის მერის გვერდზე ვრცელდება განცხადება, რომლის მიხედვითაც ირკვევა შემდეგი. შენობის ავარიულობიდან გამომდინარე 2016 წელს ქალაქის ბიუჯეტში გამოიყო თანხა მისი რეაბილიტაციისთვის, თუმცა მოქალაქეთა მიმართვის საფუძველზე გამოიძებნა ინვესტორი, რომელმაც საკუთარ თავზე აიღო ალტერნატიული საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობის ვალდებულება. მიუხედავად აღებული ვალდებულებისა, კორპუსი ჯერ კიდევ არ არის დასრულებული. შესაბამისად მოქალაქეები ვერ ახერხებენ ავარიული სახლებიდან ისეულ საცხოვრებელ პირობებში გადასვლას. ანუ გვეუბნება თქვენ წადით და უჩივლეთო. ჩვენ როგორ უჩივლოთ? უჩივლოთ 4 წელი კიდე გაგრძელდება ეს პროექტი და მით უმეტეს კიდე თანხებთან არის დაკავშირებული ეს ყველაფერი და ეს უჩევლო და უწველი ხალხი ისედაც ძლივს არის საქა ხო ამის საშუალო ფიზიკურად არ აქვს. მაგრამ სამწუხარო ის არის რომ მერიის ეს ჩვენი მესვეურები ხო ანუ ჩვენ ეხა თანამოქალაქეებად დაგავთვლიან რა და არანაირად არ უნდათ რომ რაღაცა მხარში დაგვიდგნენ. ისევე იგივე იმ ინვესტორთან მიმართება შტუკი მართლები არიან, რატო არ თხოვენ 4 წლის წინ რომ უნდა დაემთავრებინე? ნაცვლად იმისა, რომ ქალაქ ბათუმის მერია ბოლომდე იყოს ჩართული შეთანხმების პროცესში, განცხადებიდან ირკვევა, რომ ის ირიდებს პასუხისმგებლობას და ინვესტორს და მოქალაქეებს ერთმანეთის პირისპირ ტოვებს. გადაცემის შემდეგ ნაწილს კორონავირუსთან დაკავშირებით ყველაზე ხშირად დასმულ შეკითხვებს დაუთმობთ. ახალი შტამების გავრცელებასთან ერთად მრავლადაა კითხვები, რაზედაც კვალიფიციური პასუხების მიღებას მოქალაქეები ხშირად ვერ ახერხებენ. ანცრო ინფორმაციებისა და არასანდო წყაროების მსხვერპლი ხდებიან. რატომ არ არის ომიკრონი ჩვეულებრივი გრიპი? რატომ უნდა ავიცრათ, თუ კი მაინც არის ინფიცირების შანსი? როგორია იზოლაციის წესები COVID ინფიცირებულის ოჯახის წევრებისთვის? ამ და სხვა თემატურ კითხვაზე პასუხს სოფიო ბერიძისგან მოისმენთ, ის თერაპევტი და ჰეპატოლოგია. ექიმ შევეკითხებოდი?
რა სიმპტომები აქვს კოვიდს. შევეკითხებოდი კიდე რა თუ შეიძლება აკავათ რომ ადამიანი კოვიდს პირველი კითხვიდან დავიწყებ. კოვიდს ახასიათებს თავის ტკივილი, სახსრების ტკივილი, ყელის ტკივილი და ტემპერატურის მომატება. ასევე ცხვირიდან გამონადენი თვალებისთან ცრემლდენა. სხვადასხვა პაციენტს შეიძლება სხვადასხვა სიმპტომი ჰქონდეს, ან ყველა ერთად. აცრის ერთადერთი უკუჩვენება არის მწვავე ანაფილაქსური რეაქცია პირველ დოზაზე და ასევე აქვე უნდა გამარტოთ, რომ ნებისმიერი მწვავე ინფექცია, როდესაც პაციენტი თავს თვლით ავად და გამოხატული აქვს სხვადასხვა სიმპტომები, არის აცრის უკუჩვენება. ამ დროს აცრა არ შეიძლება. ქრონიკული დაავადება მაქვს და რატომღაც მეშინი დიაბეტიანი ხო და იგი თავს ვიკავებ. შეიძლება თუ არა რამე გართულება მოყვება თუ არა დაზღვევლი ვიქნები თუ არა ამ დაავადებისა და ამაცრისგან. ნებისმიერი ქრონიკული დაავადება წარმოადგენს არა უკუჩვენებას ან წინააღმდეგ ჩვენებას, არამედ პირდაპირ ჩვენებას ზუსტად რადგან გაქვთ ქრონიკული დაავადება, ამიტომ რაც შეიძლება სწრაფად უნდა ჩაიტაროთ ვაქცინაცია. გართულებისგან დაცული, რა თქმა უნდა, დაზღვეული არავინ არ არის, მაგრამ მოსალოდნელი რისკი იმდენად დაბალია, რომ ის ბევრად ჩამორჩება მოსალოდნელ სარგებელს. რამდენად იცავს აცრა ომიკრონისგან? ადამიანებს, იმიტომ რომ ახლა სიტუაცია ისეთია, რომ ომიკრონი მაინც ახალი ვირუსია და გავრცელება უფრო მასშტაბური არის და ბევრი შემთხვევა ისეთი, რომ ორჯერ არის აცრილი ადამიანი, მაგრამ ომიკრონი დაემართა და ანუ როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი ამ შემთხვევაში? აქ უნდა ვიყოთ გულწრფელები და გითხრათ, რომ ომიკრონისგან აცრა ნაკლებად იცავს ვიდრე წინა შტამების შემთხვევაში, თუმცა აქვე ხას გავუსვამთ და დავამატებთ, რომ ის იცავს მძიმე დაავადებისგან. ეს ნიშნავს, რომ ომიკრონის მიმდინარეობის შემთხვევაში თქვენ დაზღვეული იქნებით, თუ იქნებით ვაქცინირებული, დაზღვეული იქნებით მძიმე დაავადების მძიმე მიმდინარეობისგან და ეს არ არის ცოტა. ეს ვაქცინა რისთვის, ანუ რისთვის გამოიყენება და რატო არის ხალხში ის დამოკიდებულება, რომ ვაქცინა გაკეთებული ხალხი ვაფშე სხვა მხარეს არის და ვაქცინა გაუკეთებელი ვაფშე სხვა? ამ კითხვაზე გიპასუხებთ, რომ ჩვენ ერთად ვართ, როგორც ჩანს თქვენ არ ხართ ვაქცინირებული, მე ვაქცინირებული ვარ, მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ მაინც ერთად ვართ, არავითარი დისკრიმინაცია თქვენს მიმართ არ არსებობს. უბრალოდ მცირე განსხვავებაა მე და თქვენ შორის, მე უფრო დაცული ვარ მძიმე ინფექციისგან ვიდრე თქვენ. მინდა გავიკეთო ბუსტერი. 9 იანვარს მქონდა გრიპი და როდი შეიძლება რომ გავიკეთო? გრიპში რას გულისხმობს? კოვიდს თუ ჩვეულებრივ გრიპს? კოვიდზე ანალიზი გავიკეთე და უარი მითხრეს, უარ ყოფითიაო. მაგრამ 5 დღე სახლში ვიყავი. თქვენი კითხვა ძალიან კომპლექსური და საინტერესოა. პირველი მინდა გითხრათ, რომ ის რომ ტესტი გქონდათ უარყოფითი არ ნიშნავს, რომ არ გქონდათ კოვიდი. თუ თქვენ გქონდათ მსგავსი სიმპტომები და მithumetes კონტაქტი დაავადებულ პირთან, მაგალი ალბათობით თქვენს გქონდათ კოვიდი. ხოლო კოვიდის შემდგომ მინიმუმ 1 თვეა საჭირო, მინიმუმ 1 თვე იმისათვის, რომ ჩაიტაროთ ვაქცინაცია და მაქსიმუმი დამოკიდებულია თქვენს ინდივიდუალურ მოცემულობაზე, როგორ გრძნობთ თავს, როგორ აღედგინეთ ძალები, ხართ თუ არა უკვე გრძნობთ თუ არა თავს უკვე კარგად. ამის შემდგომ შეგიძლიათ ჩაიტაროთ. ივლისში მქონდა კოვიდი. ძალიან მაგარი ექიმი შემხდა. მირანდა ექიმი, რომელსაც მინდა უღმესი მადლობა გადაუხარ. ძალიან სახსრები მაწუხებს. შვილო, რა მაინტერესებს? ეს სახსრების ტკივილი კოვიდმა ხო არ გამოიწვია? მირანდას მადლობა ჩვენგანაც და რაც შეეხება პოსტკოვიდურ სარტრალგიას, ანუ სახსრების ტკივილს, კი მაგალი ალბათობით ეს სიმპტომი, რაც ახლა ქალბატონს აღენიშნება, უკავშირდება პოსტკოვიდურ მდგომარეობას და საჭიროებს მინიმუმ ექიმთან ვიზიტს იმისათვის, რომ დაიგეგმოს თქვენთვის სასურველი, თქვენთვის საჭირო მედიკამენტები ან შესაძლოა ცხოვრების წესის შეცვლა. ვრეკავდა დაკავებულია, ვრეკავდა დაკავებულია. როგორ შეიძლება ასეთი უყურადღებობა? კარგი, მე მედიცინაში ჩახედული ვარ, მედიცინის მუშაკი ვარ და ჩემ თავზე ყურადღება შემიძლია, მაგრამ ვისაც არ შეუძლია იმან რა გააკეთოს? დიახ, ნამდვილად არ შეიძლება, როცა რეკავს და არ გასწობენ, ეს არამხოლოდ აგვიანებს თქვენს სამეცნიერო მსახურებას, არამედ უარყოფითად მოქმედებს თქვენს ნერვულ სისტემას, ეს ძლის სტრესის ხარისხსაც ასევე ცუდად აისახება დაავადების მიმდინარეობაზე. თუმცა დღეს მithumetes
ომიკრონის პირობებში უკვე ძალიან ცოტა მართლაც ისეთი გადაუდებელი მდგომარეობა, როცა პაციენტი გადაუდებლად საჭიროებს ექიმს. პირველი რეკომენდაცია მაინც რაც ხურმელის იქედან უნდა მოისმინოთ და გახლავთ ის რომ უნდა დარჩეთ სახლში და გაიკეთოთ პირბადე, იზოლირდეთ. ექიმებისგან და სხვებისგან მოდის ეს ინიციატივა, აუცილებლად უნდა გავიკეთო მე ვაქცინა, მაგრამ მე მაწუხების ეთიკეთები, რომელიც პასუხი ჯერ გაუცემელი არის, აქედან გამომდინარე, არ ვთვლი რომ ვაქცინა გავიკეთოთ ჯერჯერობით. იცი რა, გაგიკეთებთ 50% შეიძლება შენში ეს ყველაფერი კარგად წარიმართოს და ამავდროულად შეიძლება 50% ცუდად წარიმართოს. ის თავის 50% რისკავს იმით, რომ შემდეგში ისქნას რა, ვაქცინა რო გაიკეთოს რა. გიპასუხებთ. პირველ რიგში მგონია, რომ არასწორი ინფორმაცია გაქვთ. 50% ძალიან ბევრია გარცვლების რისკისა. ეს ასე არ გახლავთ. ძალიან დაბალია ვაქცინის მოსალოდნელი გვერდითი ეფექტი და პრაქტიკულად ნულს ქვემოთ არის და წინასწარი გამოკითხოთ, ის პროცენტიც კი ანულირდება. ასე რომ ამ თვალსაზრისით შეგიძლიათ იყოთ მშვიდად. მეორე რომ თქვენი ნება ვაქცინას გაიკეთებს თუ არა, ვაქცინას თუ გაიკეთებ და დაიცავთ არამხოლოდ თქვენ თავს, არამედ დედას, მამას, ბებიას, ბაბუას და ერთგულყოფ ადამიანებს და საბოლოოდ ხელშეუწყობთ პანდემიის დასრულებას. გარკვეულწილად თავიდან არსებობდა შიში გეთანხავით, მაგრამ დღეს ნამდვილად აღარ ითვლება, რომ არის საჭიროა ამდენად დავიძაბოთ და გაუტოლოთ გარკვეულ სიცოცხლისთვის საშიშ რისკებს ვაქცინის გაკეთება, იმიტომ რომ ნამდვილად დღეს მოწოდებული ვაქცინები გახლავთ უსაფრთხო და ეფექტური. რატომ არ არის ომიკრონი ჩვეულებრივი გრიპი? უპირველესად ომიკრონი იმით განსხვავდება ნებისმიერი სხვა გრიპისგან და რესპირაციული ინფექციებისგან, რომ ის გადაედება ბევრად უფრო სწრაფად. არც ერთი სხვა ვირუსული ინფექცია, რესპირაციული ვირუსული ინფექცია ასე სწრაფად არ გადაეცემა. თავი რომ დავანებოთ იმას, რომ ომიკრონის შესახებაც ბევრი არაფერი ვიცით, ამიტომ მოსალოდნელი გარცვლების რისკები და შორეული ცუდი შედეგები ჯერ კიდევ ჩვენთვის უცნობია. სიმპტომების გამოვლენას რამდენ დღეში სჯობს COVID ტესტის ჩაბარება? სიმპტომების გამოვლენის დღესაც COVID PCR ტესტს გულისხმობთ. PCR ტესტი მაღალი ალბათობით აჩვენებს თქვენს ინფექციას. Ну, в любом случае, მეორე დღე სიმპტომების გამოვლენებიდან მეორე დღეს ნამდვილად PCR ტესტის სპეციფიკა ეს გახლავთ, რომ დაავადების ადრეულ სტადიაზე იჭერს ვირუსს, მისი მინიმალური კონცენტრაციის პირობებშიც კი. რომელი ტესტია უფრო შედეგიანი ომიკრონთან დაკავშირებით, სწრაფი თუ PCR-ი? ცალსახად PCR-ი. სწრაფი ტესტიც იჭერს, ოღონდ კლინიკა უნდა იყოს გაშლილი, უკვე რამოდენიმე დღის ინფიცირებული, თუმცა სანდოობა მაინც დღესდღეობით აქვს მხოლოდ PCR ტესტს. და ასევე აქვე აღნიშნავთ, რომ PCR ტესტის უარყოფით PCR ტესტის შემთხვევაც არ გამორიცხავს ომიკრონს, თუ პაციენტს აღინიშნება ომიკრონისთვის დამახასიათებელი სიმპტომები. როგორ უნდა მოიქცნენ ოჯახის წევრები იმ დროს, როდესაც ერთ-ერთ მათგანს დადასტურებული აქვს COVID-ი, ხოლო დანარჩენს სიმპტომებიც არ აქვთ? ძალიან კარგი კითხვა. ყველა ჩვენა რომ ოჯახში და გადამდებლობა არც თუ ისე მაღალია, დაახლოებით 40%. ანუ აქედან გამომდინარე, ის აზრი რომ მაინც ერთად ვიყავით და აწი იზოლაციას რა აზრი აქვს, არის ცალსახად მცდარი. იზოლაციას ყოველთვის აქვს აზრი. პირველი სიმპტომების გამოვლენისთანავე, როდესაც ოჯახის წევრს უვლინდება ეს სიმპტომები, ეცადეთ რომ მასთან იზოლირდეთ. ერთ ოთახშიც კი შესაძლებელია იზოლაცია რესპირაციული ნიღბის დახმარებით. ამის შემდგომ კი რა თქმა უნდა, თქვენი სამოქალაქო პასუხისმგებლობა, რომ არ შეხვდეთ ადამიანებს ნიღბის გარეშე და 5 დღიან იზოლაციას გვავლდებულებს რეგულაცია, ხოლო 10 პირებს და მათთვისაც უკვე ბუსტერი გაკეთებული აქვთ, იზოლაცია საერთოდ არ მოეთხოვებათ, მხოლოდ ნიღბის დარების ვალდებულება. თუ ერთ-ერთ წევს დადასტურებული პასუხი არ აქვს, მაგრამ მას სავარაუდოდ ომიკრონის სიმპტომები გამოხატული აქვს. ამ შემთხვევაში როგორია რეკომენდაციები ოჯახის სხვა წევრებისათვის? მე მინდა გითხრათ, რომ არავითარი აზრი არ აქვს დადასტურებული იქნება თუ არა ინფექცია. როდესაც დღევანდელ მოცემულობაში გვაქვს სურდო, რესპირაციული სხვა სიმპტომები, ხვალა, ტემპერატურის მატება, თავის სახსრების ძლიერი ტკივილი, ეს მაინც გვავალდებულებს, რომ დავრჩეთ იზოლაციაში, მიუხედავად იმისა, ტესტი გვაქვს თუ არა გაკეთებული. იზოლაცია მკვეთრ შეზღუდვას და გამოკეტვას დღეს უკვე აღარ გულისხმობს, როგორც ხედავთ. მინიმალური კონტაქტები და პირბადის გამოყენება დახურულ სივრცეში 15 წუთზე მეტი კონტაქტისგან თავის არიდება. ანტიბიოტიკების მოხმარების პროტოკოლი, როდის უნდა დაინიშნოს და რამდენხანს უნდა გასტანოს ანტიბიოტიკო თერაპია. ჩვენ საკმაოდ რადიკალური ერი ვართ ის, რომ ანტიბიოტიკები არ უნდა დაინიშნოს. უკვე ყველამ ვიცით, COVID და ვირუსულ ინფექციებს ანტიბიოტიკი არ მკურნალობს ცალსახად. თუმცა, რა თქმა უნდა, არსებობს მოცემულობები, როდესაც
ანტიბიოტიკი საჭიროა და აუცილებელია, მაგრამ ამ მოცემულობას განსაზღვრავს ექიმი, ისევე როგორც ანტიბიოტიკის ხანგრძლივობას, ანუ რამდენი ხანი უნდა დაინიშნოს. ყველაზე ცუდი რაც შეიძლება იყოს, თავად რომ დაიწყოთ ანტიბიოტიკო თერაპია. ამით თქვენ ზღუდავთ შემდგომი მკურნალობის ტაქტიკას და ექიმს ართმევთ უფლებას, რომ ძალიან ეფექტურად და წარმატებით გიმკურნალოთ შემდგომ. უბრალოდ მიმართეთ ექიმს და მიენდეთ მას. ექიმების კვალიფიკაციის საკითხი ცალსახად ცალკე თემაა, თუმცა ვფიქრობ, რომ მეტი კვალიფიკაცია და მეტი სანდოობა თვით მკურნალობაზე მეტად, რა თქმა უნდა, მაინც აქვს ექიმს. როდიდან უნდა აითვალოს გადამდებობის პერიოდი ინფიცირებული პირისათვის სიმპტომის გამოვლენიდან თუ ვირუსის ოფიციალური დადასტურებიდან? ცალსახად, მეგობრებო, გადამდები ხართ სიმპტომების გამოვლენიდან. არავითარი აზრი გადადებასთან და კლინიკურ მდგომარეობასთან არ აქვს ტესტირებას. როდესაც პაციენტს გამოეხატება სიმპტომი უახლესი კვლევებით, სიმპტომების გამოვლენიდან გადამდებია 3-5 დღე და ასევე სიმპტომების გამოვლენამდე 2 დღით ადრე. ეს 5 დღე საკმაოდ მოკლე პერიოდია იმისთვის, რომ შევძლოთ, რომ დავიცვათ თავი. Ну симптомების გამოვლენამდე თუ არა, სიმპტომების გამოვლენიდან 3 დღე რამენაირად შევეცადოთ, რომ შევზღუდოთ კონტაქტები და ვატაროთ ნიღაბი. ოფიციალური ათვლა სამწუხაროდ ქვეყანაში ისევ ითვლება ტესტის პასუხის მიღებიდან. ეს სასახად პარადოქსულ სიტუაციას ქმნის, შეიძლება ადამიანებს უკვე პრაქტიკულად მოხდილი ქონდეთ ომიკრონი და შემდგომ მოხდეს ტესტის ჩაბარება რაღაც მიზეზების გამო და ეს უხანგრძლივებთ მათ იზოლაციის პერიოდს, რაც არასწორია, თუმცა მოცემულობაა. როდის დასრულდება პანდემია? რიტორიკული კითხვაა, ცხადია და მე რა თქმა უნდა ამაზე ცალსახად პასუხს ვერ გავცემ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ პანდემია იმათთვის, ვინც ისწავლა COVID-19 და ცხოვრება უკვე დასრულებულია. თქვენ ხედავთ, რომ რეალურად მკაცრი შეზღუდვები აღარსა და აღარ მოქმედებს, ჩვენზეა დამოკიდებული უკვე ჩვენი კომფორტის საკითხია, ჩვენი პასუხისმგებლობის და ჩვენი ქცევის, თუ რამდენად სწრაფად შევძლებთ ვაქცინაციის სრულ მოცვას და რამდენად სწორად დავიცავთ იზოლაციის წესებს. პანდემიის დასრულება ამაზეა დამოკიდებული და ის არ იქნება დღეს და ხვალ, ცხადია და არ იქნება ერთი ხელის მოსმით. რაღაცა პერიოდი ჩვენ ნელ-ნელა უნდა დაუბრუნდეთ ცხოვრების ჩვეულ რიტმს. გასული დღეღამის განმავლობაში დადასტურდა კორონავირუსით ინფიცირების 15,644 შემთხვევა. გარდაიცვალა 46 პაციენტი. დადასტურებული შემთხვევებიდან უმეტესი ომიკრონის შტამია. როგორც ეპიდემიოლოგები გვეუბნებიან, პანდემიის მართვის უსაფრთხო და ეფექტური გზა მხოლოდ ვაქცინაციის გზით არის შესაძლებელი. კვლავ გაგიზიარებთ ვაქცინაციის მნიშვნელობასთან დაკავშირებით ჩვენი რესპონდენტების მოსაზრებებსა და გამოცდილებებს. შეგახსენებთ, ეს ვიდეო ამბები ნაწილია გადაცემის კამპანიისა „ვაქცინა გვიცავს“. კამპანიის ფარგლებში მომზადებული სხვა ვიდეოების ნახვა გადაცემის Facebook გვერდზე შეგიძლიათ. მოგესალმებით, მე ვარ ლუიზა მიქაუტაძე, სამტრედიიდან პედაგოგი. 13 აგვისტოს გავიკეთე ფაიზერის ვაქცინა, არანაირი უკუჩვენება არ მაქვს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამ ვაქცინის შესახებ თლაც ისე მოწოდებული არ ვიყავი. მაგრამ მოხდა ისე, რომ ჩემი შვილი, რომელიც დიდ პროპაგანდას მიწევდა, მიგზავნიდა ისეთ ინფორმაციას, რომელმაც დამარწმუნა იმ ექიმებმა, რომ ვაქცინა აუცილებელია ადამიანის ჯანმრთელობისთვის და სიცოცხლისთვის. მინდა მოუწოდო ყველას იმ ადამიანებს, რომლებიც ჯერ კიდევ არ არიან ამ გადაწყვეტილების ხაზზე დამდგარი, მინდა უთხრა, რომ ნუ შეგეშინდებათ, ვაქცინა გაიკეთეთ, გაიხანგრძლივებთ ამით სიცოცხლეს, გადაარჩენთ თქვენს ოჯახის წევრებს და მოგიწოდებთ ყველას, მეგობრებო, მეზობლებო, პედაგოგებო, ყველას მოგიწოდებთ, გაიკეთეთ ვაქცინა და გადაირჩინეთ თქვენი სიცოცხლე, ჯანმრთელობა და იმ კრიტიკული მომენტებიდან დაიცავით თავი. ძალიან ცუდია, როდესაც საქართველოში ადამიანები ასე მკვდებიან, ისედაც ცოტანი ვართ. მივეხმაროთ ერთმანეთს და გადავარჩინოთ, გავაძლიეროთ ერთმანეთი. მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ ჩემი შვილის, ჩემი რძლის, ნათიასი, რომლებიც დამეხმარნენ და გადავარჩინეს იმ ტრაგიკული შემთხვევისაგან, რაც მელოდა. ვინერვიულე, რა თქმა უნდა, და გამიცადე ეს ყველაფერი, ეს პროცესები, მაგრამ ნელ-ნელა მშვიდდებოდი, იმიტომ რომ ხედავდი ხალხს, რომ გამოდიოდა ძალიან ისეთი მშვიდი სახით, აღელვებული არ იყვენ, ვიღაცას გასაჭირი არ ქონდა,
არჭირდებოდა დახმარება და აგი ნელა-ნელა მამშვიდებდა მეც და მეც ისე კარგად შევედი რაღაც შემართებით, რომ მეც არაფერი არ დამემართება. ძალიან კარგად შემხვდა, ვინც იყო ექთანი, იყო იქ დამამშვიდა, გებრიელად მივესალმეთ ერთმანეთს და გამიკეთა მე ვთხოვე იმას, რომ მარცხენა მხარეზე არ გაეკეთებინა და მარჯვენაზე გაეკეთებინა და მითხრა შე რომელიც გინდა ჩემთვის სულ ერთია და შენ ოღონდ იყავი კარგათო და გამიკეთა, არაფერი არ მიგძნია, მშვიდა წყნარად, გავიკეთე თაცრა, ცოტა ხანს გავჩერდი, შემეკითხეს ხო ხარ კარგათო, მე უთხარი კი კარგათა ვარ. კარგი სიტუაცია იყო, მშვიდა დავემშვიდებით, მერე ნელა-ნელა დავჯექით, იქ მოიცადეო მითხრა, დავჯექით, დავმშვიდდი, არაფერს არ გძნობდი და მიხაროდა, რომ არ იყო რაიმე გამოვლინებები. Да каргат чайяра ყველაფერი და ამიტომ ყველას მოგიწოდებთ ხალხნო რომ აიცილოს ყველამ ისე მე ძალიან ბევრი ქრონიკული დაავადებები მაქვს და არაფერი ეს არ მქონია გართულებები და ამიტომ მოგიწოდებთ ყველას რომ მე თუ გადავჭიდა დღეს უკვე ლაპარაკი შემიძლია და თავისუფლად ვარ თქვენს კარგად იქნებით ყველანი ვინც აიცრებით და ასე შემიდარჩუნებ და გავეხარჯებ ციცოცხლეს აიცერით ხოლმე მე ახალგაზრდაკაცი ვარ, 78-ის ვარ, მეტი კი არა. ჩამოვედი სოფელი ხიხაძირიდან, ხულოსანი სოფელი ხიხაძირი. სამეზობლო იგია რომ ვინც სახელმწიფო სტრუქტურაში არიან, იგინი უფრო მეტად აქტიურობენ და იკეთებენ და ისეთი რიგითი გლეხებს რაღაცა არაწუხებენ. წასლა, გაკეთება, გაჩერებული არიან და ხედავენ როდის იქნება რაღაცა ცუდი ამბავი და იმას ელოდებიან, რა ვიცი რა ელოდები. მე წარმომიდგენი არაფერს ქვიშკუაზე არ დავდივარ. მე გადავწმიდე, გავიგე ტელევიზიაში, მკურნალობდი სამოთხოფოში, ჩამოვედი, კარგად ვარ, ვიკეთებ. აცრას სავალდებულოა ყველა ადამიანისათვის, რომ იმუნიტეტი გამოუმუშავდეს და აღარ ქონდეს იმასთან მიდრეკილება და გავიმარჯვოთ კოვიდზე. აი ესა ჩემი მიზანი და ამოცანა. ჩვენ ცოტა ღარიბი ქვეყანა ვარ და თავის დროზე რომ შეგვესყიდა და თავის დროზე რომ ქონოდა ამდენი მსხვერპლი არ იქნებოდა. იმუნიტეტი მეტი ექნებოდა ადამიანებს და ამას გავიმარჯვებდით. მაგრამ ეხლაც არ არის გვიან, ეხლაც უნდა გაიკეთოს ყველა, მაგრამ ჩვენი ხალხი, ქართველი კაცი არ არის ისეთი კანონმორჩილი და არ უნდათ რომ გაიგონ სწორი კანონი. ჩემ ოჯახში არ არის ასეთი ჯუტი ხალხი. ჩვენ ვართ კანონმორჩილი ხალხი, ამთავრობის ხალხი ვართ, ვემორჩილებით სახელმწიფოს და ვემორჩილებით კანონს. შეგირება უნდა იყოს სავალდებულოზე უფრო მე მიმაჩნია თავიდან თვით შეგირებით უნდა გაკეთდეს ყველაფერი. სავალდებულო რომ იყოს მე უფრო საშიში გავხდებათ, ოხ ხედა ცუდია და იმიტომ მავალდებულებს. ამაში ფულს იხდიან ეს ფული გის ეი მაგცინა. მაგრამ სახელმწიფო იხდის. სახელმწიფო ჩვენზე ზრუნავს და ჩვენ მაგის დაფასება არ ვიცით. დროვავალ სოფელში დამენახავენ და ვიტყვი რომ გავიკეთენ MC ეს 18-კი ესე მომბაძავს რამოდენიმე ხალხი და ეს 100 ადამიანები. მე არაფერი არ მაშინებს, ომამდე ტანგისტი ვიყავ. ახლა კი პოლიციური ძალადობის სისტემაზე მორი გამბავს. გაგაცნობთ 15 თებერვალს ონლაინ პლატფორმა მაუწყებლი ჟურნალისტ ნათია ქარჩილაძეს ბათუმის პოლიციის მეექვსე განყოფილებიდან დაურეკეს და შეატყობინეს, რომ მის წინააღმდეგ საქმე აღიწრა. საქმე ეხება 17 დეკემბრის ინციდენტს პოლიციის განყოფილებასთან, რაზეც სახელმწიფო ნათიას კოლეგებს გიორგი არობელიძესა და რატი რატიას ხულიგნობასა და პოლიციელის კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობა შეედავება. გიორგი და რატი კი პოლიციის თანამშრომლებს ფიზიკურ ძალადობაში ადანაშაულებენ. ინციდენტიდან უკვე ორი თვის შემდეგ ნათია ქარჩილაძე მეექვსე განყოფილებიდან ზარს სწორედ მათ აქტიურობასა და პოლიციელების მხრიდან ძალადობაზე საჯარო საუბარს უკავშირებს. როგორც ირკვევა, თავად ნათიას პოლიციის შენობაში შეჭრაში ედავებიან. უფრო მეც ნათიას მონათხრობიდან გაიგებთ. ყველას გახსოვთ ალბათ 13 დეკემბერს მომხდარი ფაქტის შესახებ, რა დროსაც ჩემ მეგობრები გიორგი არობელიძე და რატი რატიანი დაიჭირეს. როგორც მეორე დღით გაირკვა გიორგი არობელიძეც და რატი რატიანიც და მათთან ერთად დაკავებული მესამე პირიც პოლიციის შენობაში პოლიციელებმა სცემეს. რამდენიმე პოლიციელი, რა ვიცი, დაახლოებით ერთი წუთის განმავლობაში მირტყამდა ერთხელ და მეორე რაღაცა მეორე ჯერაც იყო იგივე ამბავი. ეს კაცი, როგორც უკვე გითხარით, რა ვიცი, დასისხლიანებული იყო.
სახელმწიფო, ესე იგი დამცველობით ფარათუ დგება დამნაშავეს, ახლა ერთვეში ათავისუფლებს. პირდაპირ ვიტყვი, ახლა დემოს წურგანს ყველელი ერთვეში გაათავისუფლეს და ჩვენ ამას შევეგუეთ. სამწუხაროდ, რაღაც ამ ქვეყნის დამოუკიდებლობის ისტორიაში, აი ქართული პოლიცია ყოველთვის იყო, რა ვიცი, ადამიანების წინააღმდეგ თამამად შეიძლება ამის ხმა. აი ეს ხელის დარტყმები და ამბები მოხდა, იმიტომ რომ უბრალოდ სულაზე ხდება, აი ეს მივხვდი რა, ანუ ეს არ იყო რომ რაღაცა ჩვენგან გამომდინარე, რა ფიზიკურად ვერ იქნებოდა იქნა გამომდინარე, რომ წინააღმდეგობასაც დაჭერის დროს არც ასად არ უწევდით. 15 თებერვალს დამიკავშირდნენ ბათუმის მეექვსე განყოფილებიდან, სადაც მითხრეს, რომ მეც მადანაშაულებდნენ იმაში, რომ პოლიციას მივაყენე გარკვეული სახის შეურაცხყოფა და შევიჭერი პოლიციის შენობაში. გაკვირვებული ვიყავი ამ ცარის შემდეგ, იმიტომ რომ ეს არის განხორციელდა, მოქმედება მოხდა 18 დეკემბერს, არის განხორციელდა 15 თებერვალს, ანუ თითქმის ორი თვის თავზე. თვითონ ტონი რითიც როგორც მესაუბრებიან პოლიციელები, როგორც მესაუბრებოდნენ იმ საღამოს, როცა ვითხოვდი რომ გიორგისთვის მიეცათ დარეკვის საშუალება, იყო დამცინავი, ხშირად მუქარის შემცველი, ისინი მეუბნებოდნენ რომ მე არ მაქვს არანაირი უფლება რომ მოვითხოვო რამე, გადავიდნენ დაშინებაზე და იმაზე რომ ჩვენ გავჩერდეთ ბევრ ადამიანს, ვისაც მსგავსი გამოცდილება აქვს პოლიციასთან და ესეთი ადამიანი არ არის ცოტა, მათ შორის ისეთებიც არიან, ვინც ჩვენს დაგვიკავშირდნენ, მათ შორის ალბათ ისეთებიც არიან, ვინც ჩვენც ვერ დაგვიკავშირდნენ, იმიტომ რომ უბრალოდ დააშინეს ან რაიმე მსგავსი. შესაბამისად, ეს საქმე ჩვენ ვფიქრობთ, რომ პრეცედენტული შეიძლება გახდეს იმ კუთხითაც, რომ რაღაც ადამიანებმა, მოქალაქეებმა, მოქალაქეები დაუპირისპირდნენ პოლიციურ რეჟიმს, ანუ გარკვეულწილად დაუპირისპირდნენ მას, თუმცა ფიქრობ, რომ არსებული პრაქტიკები, რაც პოლიციას დღემდე აქვს, ფაქტობრივად მოქალაქეს არ უტოვებს შანსს, რომ ილაპარაკოს მომაღლა ამ თემაზე. საჯაროობა ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა მე ეს მის იმ მოქალაქეების, რომლებიც ამაზე მომაღლა ვერ საუბრობენ, იმიტომ რომ იმდენი უსამართლობა გვახსოვს წინამთავრობის დროსაც და ფაქტობრივად დღეს, ანუ ამ ორი თვის განმავლობაში მივხვდი, რომ ფაქტობრივად არაფერი არ შეცვლილა ის სისტემა, რა პოლიციური რეჟიმით შექმნა იმ წინამთავრობამ, დღესაც გრძელდება. ერთადერთი რაც დაგვრჩენია ალბათ, ის არის რომ მომაღლა ვისაუბროთ და ყველას გავაგებინოთ, რომ თუ რა ხდება მეექვსე განყოფილებაში, ალბათ სხვა განყოფილებაშიც იგივე ხდება და რა ვიცი, ვისაც არ შეუძლია იმათ ნაცვლადაც უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ პოლიციური სისტემა როგორც არსებობს, აღარ გაგრძელდეს ისე, როგორც იყო ადრე. 16 თებერვალს რუსეთისგან შესაძლო სამხედრო აგრესიისა და დაძაბულობის ფონზე უკრაინის პრეზიდენტმა ერთიანობის დღე გამოაცხადა. გარდა შესაძლო თავდასხმისა იყო მოლოდინი, რომ ბოლო დღეების განმავლობაში სასწავლო ცვლილების დასრულებასთან ერთად შემცირდებოდა რუსი სამხედროების რაოდენობა უკრაინის საზღვართან. სტატებიდან გავრცელებული ბოლო ინფორმაციით, რუსეთმა არათუ შეამცირა კიდევ ათასობით სამხედრო განათავსა უკრაინის საზღვრებთან. რუსეთ-უკრაინის ირგვლივ მიმდინარე ამბებს მიმოვიხილავთ კონფლიქტოლოგთან, პაატა ზაქარიაშვილთან ერთად. მოგესალმებით, ბატონო პაატა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამშვიდობისა, ბატონო პაატა, როგორ გესმით ჩვენი? საღამშვიდობისა, ბატონო პაატა, როგორ გესმით ჩვენი? გამარჯობა. მოგესალმებით, კარგად მესმით. მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ, უკრაინაში მიმდინარე პროცესებზე. უკრაინის პრეზიდენტმა გუშინდელი დღე, 16 თებერვალი, უკრაინის ერთიანობის დღეს გამოაცხადა. მანამდე კი რამდენიმე დღის განმავლობაში ამერიკული დაზორვის მონაცემებით იგულკვევა, მედია საშუალებებში ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ 12 სწორედ ეს 16 თებერვალი გახდებოდა თავდასხმის დღე. რამდენიმე თვიანი დაძაბულობის ფონზე თქვენ როგორ შეაფასებდით, თქვა გუშინდელ დღეს, რა აჩვენა ამ დღემ კონკრეტულად უკრაინისთვის, უკრაინელი ხალხისთვის და რა მნიშვნელობა აქვს თვითონ ამ ერთიანობის დღეს როგორც სიმბოლოს? რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი რამეები ხდება დღეს მსოფლიოში, ჩვენს სამესობლოში და ჩვენს სამეგობროში უკრაინაში და რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ცნობილი გამოწვევა ყველასთვის და პირველ რიგში საქართველოს. არა, შენ რა გითხარ ვერ გავიგე. უკრაინასთან ერთად. თუ
თუ ვინმესთვის არის გამოწვევა და ეს არის უკრაინა, მეორე რა თქმა უნდა არის საქართველოს ერთი დაგევი. ამიტომ ამ ფონზე ბუნებრივია ყველაფერი რაც ხდება ჩვენს მშვენიერობაზე. პირადად მე დარწმუნებული ვიყავი, თუმცა რა თქმა უნდა რუსეთისგან შეუძლებელია რამე ლოგიკური ნაბიჯი დაინახო, ხვალ შეიძლება აი დღეს ხოვითო განიმოხდა ვითარება, მაგრამ ხვალ ან ამაღამ შეიძლება ომი მაინც დაიწყოს, მაგრამ მე ყოველთვის დარწმუნებული ვიყავი და ვამბობდი ყველგან და ალბათ თქვენთანაც რომ ივნისამდე ვერ ხედავ რუსეთის მიერ აუცილებლად ომი დაწყების აუცილებლობას, იმიტომ რომ ის მაინც დაელოდებოდა და დაელოდება ალბათ მაინც ასე ჩანს ნატო სამიტს მადრიდში, რათა შემდეგ უფრო ხელფეხი გაეხსნას და უფრო თამამად თქვას, რომ მე გელოდებოდით, მე ამას ვაპირებდი და ქვია თქვენ ვერ დაინახეთ, ვერ შეიგნეთ ბრალებში ბუნებრივი ყველაფერი ეს და ამიტომ მე და ვიჭებ რაღაცას და ალბათ უფრო მე მგონი არც აგვისტოში და არც ზაფხულში არ აწყობს ომი, მაგრამ უფრო რეალური იქნებოდა მაშინ. მიხოთ ამისა ამერიკის შეთმოჩადება ძალიან ეფექტური ცვლა გააკეთა პრაქტიკურად ცეცხლით ცეცხლ შეეწინააღმდეგა აგრესიით აგრესიას და პრაქტიკულად რუსეთი აი თუ შეიძლება რუსეთი შავი შეყოდა შეძრა მის მიერ დაგებულ ხაფანგში ამერიკის წინააღმდეგ დასავლეთ წინააღმდეგ და ამერიკამ აი თუ შეიძლება ბოდიხელო შეტენა პირდაპირ მის დაგებულ ხაფანგში ამა დაიწყიობი თუ დამწყები ხა და იცოდა რა კარგად ხა მე თუ ხედავდი ლოგიკურად ბუნებრივი ამერიკა უფრო კარგად ხედავდა ვის არ იყო დამწყები ომის და რუსეთს მოუწია ნაბიჯის უკან გადადგმა თუმცა ის აგრესიული არანაკლებ აგრესიული გახდა სწორედ დღეს აი ახლა ამ თუში ამ საათებში ჩვენ რომ ლაპარაკობთ ვრცელდება რუსეთის პასუხი ამერიკის შეერთებულ შტატების მიმართ რომელმაც ორი კვირის უკან მიწერა რუსეთ თავი მის წერილზე მის აგრესიულ წერილზე პასუხი და შესაბამისად ახლა რუსეთმა გამოაქვეყნა მისი პასუხი ამერიკელების მიმართ და უარყოფითად შეფასებული რადიკალურად და კატეგორიულად უარყოფითად შეფასებული ამერიკის შეერთებული შტატების პასუხი რუსეთის მოთხოვნაზე არც ერთ პოზიციაში არ ეთანხმება ანუ კონფრონტაციას აღრმავებს. როგორც აშკარად ჩანს ჯერჯერობით ომზე ლაპარაკი არა იმ წერილში დღევანდელ პასუხში ცოტა დაცინვითაც კი მოიხსენიებს ამერიკას რომ აი თქვენ რომ ომს აცხადებთ ამას არ დაეს ომი მაგრამ რა თქმა უნდა რუსეთმა სპეციალურად დაწია ტემპერატურა ომის შანტაჟით რათა მაქსიმალური მიიღო მაგრამ ვერაფერი ვერ მიიღო მაგრამ ჯერჯერობით რა თქმა უნდა მაინც ვიდრე თენ ეს წელიწადი ალბათ იქნება დაძაბულობა ნატო სამიტი მერე რა იქნება როგორი იქნება რუსეთის თავარი ამოცანა და არ დაუშვას გამორიცხოს კატეგორიულად გამორიცხოს უკრაინისა და საქართველოს ნატოში გაწევრიანება ეს არის მისთვის თუ შეიძლება ასე თქვას ეგზისტენციალური მდგომარეობა ეგზისტენციალური მოთხოვნა ამიტომ თემის სოფლიო ზათ უნდა იყოს რაღაც ფორმით თავიდან აიცილოს აი ეს რუსეთის გამწარებული აი დაჭრილი დათვი როგორ საშიშია ვიდრე ჯამთელი დათვი დღეს აი ეს მომენტია რუსეთი ყველა პოზიციებს კარგავს ყაზახეთშიც კი თუმცა გაძლიერდა გარკულწეს მაგრამ დაინახა რომ სუსტდებოდა და იმიტომ მოუწია ჯარების და კუთების თამაში ბელორუსიაში პრობლემებია და ერთ ადამიანზე ჩამოკიდებული მისი გავლენები ბელორუსიაში მთელი ბელორუსი ხალხი წინააღმდეგია ყარაბახის მოვლენების შედეგ აშკარად ჩანს რომ თურქეთი გაძლიერდა კავკასიაში და მისი გავლენები სუსტდება ვიდრე ძლიერდება ამ ფონზე ყველაფერზე რუსეთს ხო არაფერი არ დარჩენია გარდა იმისა რომ აგრესიაზე არ გადამიდეს და სწორედ აქ არის საპირო დასავლეთის სოლიდარობა მათ შორის საქართველოს სოლიდარობა რათა არ შეუწყოს ხელი რუსეთის აგრესიას ერთი მხრივ და ხელი შეუწყოს რუსეთის ბუნებრივ დასუსტებას ახ ისედაც ხედავდა რომ ისრეალებს ქვემოთ ადამიანი რომ არ უნდა შეუშალო ხელი ისრეალოს ვიდრე არ გადავარდება ბოლომდე. დიახ ბატონ პატა ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ კონკრეტულად საქართველოს მხრიდან სოლიდარობის და მხარდაჭერის ფორმებსა და ასე ვთქვათ განვლილი დღეების განმავლობაში გამოხატულ პოზიციებზე თუმცა თქვენ ახსენეთ ერთგვარად რას ეწინააღმდეგება რუსეთი და სად გადის მისთვის ასე ვთქვათ უსაფრთხოების გარანტიები არაერთ საერთაშორისო ქვეყანასთან წარმომადგენელთან ოფიციალური ვიზიტების მოლაპარაკებების განმავლობაში ახსენა და ასე ვთქვათ გაჟღერდა არაერთხელ ინფორმაცია რომ რუსეთი ეწინააღმდეგება ნატოს გაფართოებას აღმოსავლეთით შესაბამისად საინტერესოა თქვენთან ერთად კიდევ ერთხელ გადავხედოთ თუნდაც საფრანგეთის პრეზიდენტთან შეხვედრას ასევე საინტერესოა გერმანიის კანცლერთან შეხვედრას რა შთაბეჭდილება და რა პოზიციები ები გააჟღერეს ამ შეხვედრების შემდეგ მათ თქვენთვის რა იყო ყველაზე დასამახსოვრებელი. Ну, მოგესწრებათ, ახლა რუსეთი პრაქტიკულად სახელმწიფოს ელაპარაკება, დაიწყო ამერიკი, თვითონ დაწმებულია, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არის წამყვანი სახელმწიფო ნატოში,
და მიაჩნია რომ თუ ამერიკა დაიყოლია და თუ ამერიკა შეაშინა რომ დაიყოლია რა რუსეთი თვლის რომ ბაიდენი სუსტია და ეხა კაი დრო არის მერკელი როცა ძლიერი მერკელი წავიდა იქ ახალი ხელისუფლება გერმანიაში საპრაგეთში წინასაარჩევნო კამპანია და ეხლა დაძაბულობა არაწყობს იმას აქვია მაკრონს იმიტომ რომ კენჩიკის მეორე ვადაზე ამ ფონზე რუსეთმა გათვალა გამოთვალა კომპიუტერით იმით ამით რომ აი ეხლა ყველაზე კაი დროა და დაარტყა რათა გაეგდებინებინა ხელიდან უკრაინა და საქართველო რუსეთის გათვლით, მაგრამ არ გამოუვიდა. თუმცა რა თქმა უნდა, შეტორტმამდა დასავლეთი, ამერიკა პრინციპულია და რუსეთმა დაინახა ალბათ რომ შეიძლება საფრანგეთი და გერმანია მერყეობდნენ და აქ უფრო მეტი მართულით მუშაობს. დააკვირდით, ამერიკასთან ეპისტოლარული საუბარი, ეპისტოლარული რატო? იმიტომ რომ მე გამოაქვეყნოს. გააგზავნა წერილი, გამოაქვეყნა. აი ხა დღევანდელი პასუხები, ჯერ კიდეც ამერიკას ჩასული არა თუ შეიძლება ასე თქვას. 2 საათის უკან სელივანმა ამერიკის შეკუსატების ელჩმა მოსკოვში მიიღო წერილი პასუხები და უკვე გამოაქვეყნა რუსეთმა. უკვე დევს ინტერნეტში. და ამიტომ წერილობით არ ლაპარაკებ არც საფრანგეთს და არც გერმანიას. ჩანაწერს ხომ რა გამოაქვეყნებს? ანუ აშკარად ჩანს რომ მისთვის თავარი არის ყველაზე სერიოზული მოწინააღმდეგის კისრის მოგერხა, როგორც არის ამერიკა და წერილებს აქვეყნებს და ფრანგებს და გერმანელებს ელაპარაკება შეხვედრებით, ურთიერთობებით, გზელმაგიდასთან, ასე შემდეგ და ამით გაკოუცილად მე ახლა გზელმაგიდეს ვახსენებს, არაფერი ეს მნიშვნელოვანი არ არის ამ შემთხვევაში, პირონიულად ვახსენე, მათ დარწმუნებულია რომ ფრანგები და გერმანელები წამოსვლელნი არიან მედაცმობაზე, პრო ევროპაში არიან და კონტინენტური ევროპაა და მათთვის მნიშვნელოვანია ევროპასთან შეიძლება ასე თქვას ევროპას ეს უფრო შინია თქვათაც რუსეთის ამ ფონზე მის უფრო მნიშვნელოვანი ამერიკელებისთვის კისის მოგრეხვა და ამერიკა გერმანიამაც და საფრანგეთმაც რომელიც არის მინსკის საშუალოშია და ნორმანდიის 4-ის წევრები მათ უკვე გარკვეული მუშაობა ჩაატარეს უკრაინასთან ანუ შეეცადენ მოესინჯათ მზად არის თუ არა უკრაინა თქვია რომ შეასრულოს მინსკის შეთანხმებები სადაც კაფიოთ არის გაწერილი დონბასის მეტი ავტონომია, დონბასის სტატუსი, რასაც მოითხოვს რუსეთი, რათა მერე თუ უკრაინა მისცემს დონბას სტატუსს გაკოუცილად, შენობრივი იოლი იქნება ში და უკრაინის საქმეების არევა. ხოთაშო დღევანდელ პასუხში რაც გამოქვეყნებულია და უკვე გავრცელდა, რუსეთი მთლიანად ფელტე პასუხობას აკისერს ში და უკრაინულ პრობლემებს, პოლიტიკას. რა ჩვენ გვეხება, ალბათ ვილაპარაკებთ, ანუ თუ არა სხვა დროს ვილაპარაკო. ანუ აშკარა ჩანს, რომ სულ ეძებს ხელებს საფათურებს შინ და უკრაინის პოლიტიკაში. დაბრალებს, ისაც მოხდა დონბასში, ისაც მოხდა ყირიმში, ეს 1-2 საათის ამბავი ტექსტზე ვილაპარაკებთ. ეს ყველაფერი შინ და უკრაინის პრობლემებია. და ნოგონია, კარპეშუაში არ არის უკვე რუსეთი. აქ უკრაინა რაღაცები შეეშალა, რაღაც გადატრალებები მოხდა, რაღაცა რევოლუციები მოხდა და ამიტომ უკრაინა პასუხიანგო დონბასის და უკრაინა პასუხიანგო ყირიმის სახით. აი ესეთი უტიფარი თავხედური პასუხია რუსეთს თავის წერილში. ანუ აშკარა ჩანს რომ ის ეძებს პრობლემებს ქვეყნის შიგნით. ამიტომ თქვია საჭირო არის კაფიოდ გამოკვეთილი იყოს შიდა რესურსების სიმძლავრე, სიმყარე, რათა სახელმწიფოში რუსეთმა ვერ იპოვოს გარკვეული გავლენები, როგორც დღეს ეძებს და პოულობს უკრაინაში, რომ არ არსებობს, მაგრამ პოულობს, იმიტომ რომ უნდა რომ იპოვოს. დიახ, ბატონო, საინტერესოა თქვენ სწორედ აღხსენეთ ეს საკითხი დაძაბულობის ფონზე, საინტერესოა ასევე რუსეთის დუმის დადგენილება, რომლითაც პრეზიდენტ პუტინისგან დონეცკისა და ლუგანსკის ეგრეთ წოდებული სახალხო რესპუბლიკის დამოკიდებულების აღიარებას ითხოვს, თქვა რა რამ განაპირობა ამ წინადადებას სწორედ ახლა ინიცირება საინტერესოა და რამდენად შეგვიძლია პარალელის გავლება რუსეთის ქმედებებთან 2008 წელს, როდესაც აქმოქონდა ამჯერად საფრანგეთისა და აფხაზეთის რესპუბლიკის აღიარების შესახებ. იმ პერიოდში უკვე მედვედევზე გვაქვს საუბარი, როდესაც ანალოგიური თქვა დადგენება არსებობდა. რა კავშირია, შეიძლება თუ არა სწორედ პარალელები გავავლოთ? აი შვილიერი კითხვა არის, შვილიერი კითხვა საფრთხე ჩერმას ნაკლებ ყურადღებას მოაქცევ. თუ ეს არ არის არსებითი მნიშვნელობანი, მაგრამ და კარგადაც რუსული პოლიტიკა, ეს არის ფოთაშოს კითხვა, იმაზე არის თორე პუტინის საქართველოს წერი, როცა მე ვამბობ რუსეთია საქართველოს წერი და ერთი ადამიანი ვერ შეიძლება იყოს, ეს არის როგორ კარგად თამაშობენ ინაწინებენ როლს რუსეთში სხვადასხვა ინსტიტუტები და სხვადასხვა სტატუსის მატარებელი ინსტიტუტები, რათა გააძლიერონ რუსული იმპერიალისტური პოლიტიკა. აკ, ხოთა 2008 წელი რო გავიხსენოთ, იქ ჯერ აფხაზეთმა და სამხრეთ ოსეთმა ეგრე თქვია, თავიანთ ეგრეთ წოდებული დეფაქტო პარლამენტების სახით მიმართეს რუსეთს, რომ თუ შეიძლება გვაღიარეო. ამას მოყვა უკვე დუმის, როგორც დუმის ისე თქვია, მანდატი კიდე არის
თავისთავად იმას ეძახიან რა ქვია რაღაც მეორე ზედა პალატა დუმის ზედა პალატამ ქვია მოახდინეს სენატორებს ეძახიან თავისთავად მოახდინეს ინიციირება ინიციატივისა რომ მაშინდელ პრეზიდენტს მედვედევს ეღიარებინა აფხაზეთისა და სამკვეთოსეთის დამოუკიდებლობა რამ ვინაიდან და რატო მეტყვი აფხაზეთიდან სამკვეთოსეთიდან შემოვიდა თხოვნა დაახლოებით მომენტი იყო ამ ტიპის არაფერი არ მოხდარა ეხლა დონბასში დონბასის არანაირ თვით წარმონაქმნას თვით მართვია რაღაც სტრუქტურებს არ მიუმართავთ რუსეთისათვის ეს მე მგონი არის უბრალოდ თამაშსა ადგილი რათა ისე როდის მოხდა ესა როცა კუცინა კითხვა გამომდინარე როცა და ეს მოკითხვა როცა გერმანიის კანცლერი იყო მოსკოვში და გაოგდა საერთოდ და კატასტროფა უწოდა ამას ანუ კარგად მოარტყეს თუ შეიძლება ეთქვას ნერვულ წერტულში გერმანელებს ეს პოზიცია რომ აი დუმამ ეს მიიღო ანუ კიდევ უფრო აძლიერებენ დაზაბულობას. ესე ესკალაციის აკონდა ნაწილია. იმიტომ რომ თუ მე მგონია რომ თუ წავა რუსეთი აღიარებასე და ამას წინ არაფერი არ დაუდგება, როგორც სამხრეთ ოსეთი აღიარეს და აფხაზეთი და მოკიდებულობა რატო არ დაღიაროს, მაგრამ ჭირდება თუ არ აჭდება დღეს რუსეთმა როს გააკეთოს, ამით ამ ბევრამეს აფუჭებს ჭალებში მისთვის, იმიტომ რომ მაშინ მისკის შეთანხმებები ჩერდება და თავდება ისტორია. რო ისტორია თავდება რომ როგორც კი მან აღიარა საფრთოსეთის დამოკიდებლობა საქართველოს არ შემოქცეულა, არ დანგრეულა, განაგზობს განვითარებას, უბრალოდ ეს პრობლემა როგორც არსებობდა, ასევე არსებობს. ასევე როგორც კი აღიარებს ამ მხარეების დამოკიდებლობას, ამიტომ რუსეთი გავლენას ვეღარ ახდენს უკვე უკრაინაზე და უკრაინა არ ჩამოიქცევა, არ დაიშლება, როგორც უკანონოდ მოქმედებს დღემდე რუსეთი, ასევე უკანონოდ იმოქმედებს საბოლოო ჯამში ბერკეტები ზემოქმედებისა მას უთავდება. წარმოიდგინეთ, რომ რუსეთი ამ დიახ, სასაუბრო ძალიან ბევრია და ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ასე თქვა სხვადასხვა გადაცემის ფარგლებში საუბარს, თუმცა კონკრეტულად სანამ დღეს ამოიწურება ჩვენი ეთერის დრო, აუცილებლად უნდა გკითხოთ თუ სად არის საქართველოს რასახის სოლიდარობის და მხარდაჭერის ასე თქვა ფორმები და გამოხატვები არის ირგვლივ სოციალური მედიით, პირისპირ შეხვედრებით თუ სხვადასხვა საჯარო განცხადებით ვით რას ხედავთ სად არის საქართველოს დღეს ეს ამბავი უკვე როგორც ექსპერტები პოლიტიკოსები ამბობენ არ შეეხება მხოლოდ ორ ქვეყანას უკრაინას და რუსეთს არის ასე ვთქვათ ამერიკის ნატოს დასავლეთ ევროპის ქვეყნებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი შესაბამისად საინტერესოა როგორ შეაფასებდით საქართველოს პოზიციებს აი საქართველოს არსად არა თავის რადარებზეც კი არა საქართველოს მთელი პრობლემა ციტრაშია რაღაცა საქართველოსში ეს ადამიანები რომლებსაც ბევრი წარმოდგენა არ აქვთ რა ხდება გეოპოლიტიკურ გაზობილებაში გონიათ რომ თუ საქართველოს ქვია როგორც კი რუსეთი მიხედავს და მოაგვარებს უკრაინასთან მერე მოუბრუნდება საქართველოს ნუ რა უკაცრავად ბატონებო და ქალბატონებო ჯერ რუსეთმა საქართველოსა მოაგვარა ვითარება და მერე მიუბრუნდა უკრაინას აი რუსეთი ოცნებობს აი რუსი ყარსებს ქართული ოცნება არსებობს რუსული ოცნებას აი რუსული ოცნებობს რომ უკრაინა აქციოს საქართველოს აი როგორ დაბეჭავებულია ეს საქართველოს ხმას ვერ იღებს და თავსაკუთარ ჩრდილს ეშინია და ბალახების ქვემოთ იმალება და წყალზე ჩუმია აი ასეთი უნდა გახადოს მას უკრაინა ანუ მეორე სერია რასაც ახორციელებს უკრაინა უცეთ უკვე უკრაინის მართებაში რას ვაკეთებს საქართველოს საქართველოს და თანას ამავე დროს მაგალითად იგივე კობახიძემ თქვა რომ რას გვერჩიტო ჩვენ რამოდენიმე სახელმწიფომ დაწერა მიიღო რეზოლუცია და მათ საქართველოს და ნუ რას უკაცრავად ასე კობახიძესთან რამოდენიმე სახელმწიფოში არ შედის საქართველოს ეს ერთადერთი სახელმწიფოში საქართველოს ერთადერთი სახელმწიფო უკრაინასთან ერთად სულ ორნი არიან რომელიც მიიღო რუსული ახალი იმპერიალისტური დარტყმა პირველად ჩვენ მივიღეთ 2008 წელს და ეხლა მიიღო 90 წლების კონფლიქტი სულ სხვა პერიოდს არის დაშლილი საბჭოთა კავშირის კონფლიქტები 2008 წელი არის უკვე ახალი იმპერიული კონფლიქტები სხვადასხვა თქმა უნდა ვიციტანჯებ ადამიანები დევნილია და ვის სახლებს იკარგება მისთვის მნიშვნელობა არ აქვს რაფორმი წაართვენ მას სახლს და ეს უბედურებები სხვა სეგმენტია მაგრამ რუსული პოლიტიკა ახალია 2007 წელს დამოყოლებული აი ამ უკრაინამ გაუძლო პირველ და უკრაინამ გაატარა პირველი 90 წლების კრიზისი და მეორეს ვეღარ გაუძლო აი დღეს ჩვენ და რუსეთი უკრაინა თორე ერთ სიტუაციაში ანუ რას უნდა აკეთებს საქართველოს უნდა ამბობდეს ყველგან ყოველ წუთ ყოველ წამს რომ ის რაც ხდება უკრაინაში ეს მოხდა საქართველოს ეს არ არის ქართულ რუსული პრობლემა ეს არ არის უკრაინა რუსეთის პრობლემა ეს არის რუსეთის იმპერიალისტური პროექტი რაც სოფლიო უნდა დაინახოს და ხედავს ამდროს სოფლიომ დაინახა და ჩვენ ჩუმათა ვართ ჩვენ ჩვენი სიჩუმით ვაძლიერებ რუსულ ნარატივს რუსულ არგუმენტს
რუსეთი ამბობთ, ნახეთ საქართველოს გაჩუმებული თავის საკუთარ ჩრდილის ეშინიათ, ნატოზე ხმას არიგებს, არაფერზე ხმას არიგებს. არ უნდა ამღავს ნატო, რატო ჩვენი ცხვირში ძალით ნატოს საქართველოს დაახლოებით ესე დამოკიდებულება და ნატოსაც უჭირს ჩვენი დაცვა. იმიტომ რომ მართა ხმას არ ვიღებ. რას უნდა კეთებ საქართველოს? უნდა შეკრა შავი ზღვის რაღაც უსაფრთხოების რაღაც გარკვეული ღონისძიება განახორციელოს თურქეთთან ყოველდღიურ კონტაქტები, იმასთან რა ქვია, რუმინეთთან, ბულგარეთთან, რომლებიც არის შავი ზღვის აუზი, ერთად შეიკრან, ერდოღანი ჩასული იყო, იმაში რა ქვია, უკრაინაში, ამდროს ჩაკაიქებოდა, რომ ჩასული იყო იგივე ჩვენი პრემიერ-მინისტრი, იქ დალაპარაკებოდა, რა ხდება, რომ უკრაინამ, თურქეთმა, ბულგარეთმა, რუმინეთმა, საქართველოს ერთად ხმა მოიღო ნატოზე. საჭირო ამ ტიპის ღონისძიებების განხორციელება. და ამ თუ ამ მიმართულებით, მაგრამ ამას გამკეთებელი არა საქართველოს და ქართულოსება, საქართველოსთან უფრო დიდი ფენომენია, ვიდრე ქართული ოცნება. ქართულოსება გამკეთებელი ამბობდა რა. დე ბატონო და ძალიან დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის, სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა, წარმატებებს გისურვებთ. პატა ზაქარიაშვილი კონფლიქტოლოგი იყო ჰეშტეგის სტუმარი და ჩვენ ამ ჰეშტეგით ამ თემით ვებშთობი ჩვენს მაყურებელს. დაუბრუნდებით შემდეგ ხუთშაბათს ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით ნახვამდის. კარგად ზანდებოდით.